გამარჯობა. ეს არის გადაცემა ეკუმები, მაგრამ დღეს მე ნინო დაცა და ლევანი სხვადასხვა სამედიცინო თემებზე არ ვსაუბრობ. დღეს თქვენ ეკუმების განსაკუთრებულ გადაცემას უყურებთ, რომელიც მთლიანად ერთ საკითხს ეძღვნება და თუ რომელ საკითხს ამას სულ მალე გაიგებთ. ფეხი წერდობა ფილმის ყურება მუსიკის მოსმენა. ეს და მსგავსი მარტივი ეკუმებები ჩვენი უმეტესობისთვის შესაძლოა ბედნიერების ყოველდღიური წყარო გახდეთ და მაგარეშე ბევრ ჩვენს ცხოვრება ვერც წარმოუდგენია. თუმცა საინტერესოა დაუფიქრებელი ვარ თუ არა ოდესმე იმაზე რომ ჩვენს გვერდით ცხოვრობენ ადამიანები, რომლებსაც ამ ყველაფრის გამოცდის საშუალება არ აქვთ. ან აქვთ, მაგრამ ამისთვის წარმოუდგენლად დიდი ძალისხმევა სჭირდებათ. ამ ადამიანების რიცხვი საკმაოდ დიდია. მსოფლიოში 1 მილიარდი ადამიანი სხვადასხვა შეზღუდული შესაძლებლობებით ცხოვრობს. და სულ რამდენიმე დღეში, 3 დეკემბერს არის დღე, როდესაც მსოფლიო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. Пирата, чемთვის ეს ტერმინი შეზღუდული შესაძლებლობები ცოტა სადაოც კი არის. Მე ვფიქრობ, რომ არ არსებობს ადამიანი, რომელსაც აბსოლუტურად ყველაფერი შეუძლია. Მე მაგალითად არ გამომდის სიმღერა, არც ხატვის ნიჭი არ მაქვს. Თქვენ რა არ გამოგდეთ, ალბათ ყველა ესე ვართ, ხო? ვიღაცას რაღაცა გამოძვის, ვიღაცას არ გამოძვის. რა თქმა უნდა, უნებრივია, ასეა. გამოდის, რომ რაღაც დოზით ყველა ჩვენთაგანი შესაძლებლობები შეზღუდულია. გეთანხმები ლევან და ზუსტად მაგიტომ ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ყურადღება გავამხილოთ არა იმაზე, თუ რა არ შეუძლია ადამიანს, არამედ იმაზე, თუ რა შეუძლია მას. აი მაგალითად ლევანის შემთხვევაში ყველა ამბობს, რა ნიჭიერი ქირურგია ეს ბიჭიო, რა უნიჭო მომღერალიო. Arazros argaguigi aravis. Moglet choin dgevondeli gadatsema ezgneba adamianebs, romosats shezgudulis shezadzleblobebis mkhoneebat moixseniebt. Tumtsa sinamduleshi pirikit isini amtkitseben, rom shezgudulis shezadzleblobebi ararsebobs. Chveni pirveli gmiri Ruslan Chilashvilia. Is ari 19 tslis da misi tskhovreba 7 tslis in momkhtarma ubedurma shemtkhovam shetsvala. Shvidi tslis in momkhta es ambavi. Tormeți că s-a sacșit mama lui, da, scorul de mașină, m-a tamus fabrica și în teritoria dați vas ca guarda, iar ai șent hot. Nu, trei lobai cu zona seriozului, am lucrat așa ca i-a gangreul, da, s-a măsurit o gangrena. Și s-a mai sat, vei nu hehta, pe fișe n-ar ciune. Da, hlo, bi cel zad nahevari, nimicul de gait camusla, haftan urtir toba, și și în conel distro. Era o problemă de sistemul școlii de Adamias, am așa mă fădam de sațplat. Da, da, ახლობ და ეს წელიწად ნახევარი გწელდები და ჩემთვის ძალიან ცუდად. Აი, არ ვიცოდი რა მექნა, როგორ ძალიან ბევრი რაღაცა ვფიქრობდი, ვფიქრობდი თითქმულელობაზე. Ну, ჩვენ ერთ დღეს დავიღვიძე, ჩარკეს ჩავიხედე და ჩემთან ვთხარი, რომ მოჩა ესე გაგზელება აღარ შეიძლება. რაღაცა უეჭველი უნდა შეცვალო ჩემს ხორებას. Ruslan-ი დღეს ჩვენი სტუმარია, გთხოვთ მიესალმოთ Ruslan Chilashvili. მოდი დაგუჭოთი. პირველში ბახმაროს წყალს შემოგთავაზებ, იმიტომ რომ ეს არავის არ წყნოს და ყველას გვიხდება. ძალიან გვიხარია, რომ შენ დღეს ჩვენთან მოხვედი და გვაინტერესა ფინალმა ამ ყველაფრისა. ერთ შენიერ დღეს მივხვდი, რომ რაღაცა უნდა გააკეთო და შესვალო შენ ცხოვრებაში. და აი მერე რა მოხდა, როდესაც შენ ეს ნაბიჯი გადადგი შენ თავში და შენ თავს უთხარი, რომ მე დღეს სხვანაირი ვიქნები და მე ჩემს ცხოვრებას ვცვლი. ცნელი იყო. ამ პირველი ნაბიჯის გადადგა ყოველთვის ცნელია. პირველი რაც გავაკეთე ეს იყო გარეთ გასვლა და ანუ ჩემ პატარა ანუ ჩემ თალტოლებთან ერთად თამაში. თავიდან როგორ იყო ის ტაიმი ფთხილდებოდნენ, აი არ წაიქცე შემთხვევით დაახლოებით 9 წელი, ანუ ესე ეშინოდათ, ანუ ნაზად ფაქიზად მექცეოდნენ. ეს გაღიზიანებდა ალბათ, ხო? კი, ნამდვილად ძალიან მაღიზიანებდა, ანუ პირველი მაგის მეშინოდა რომ ანუ ეგეთი რეაქციის მეშინოდა ხალხისგან. დაახლოებით 9 წელი ანუ რო გავიდა უკვე ერთხელ ჩემმა მეგობარმა ხელი მიბიძგა თამაშისას. Ну, მეურთ რაღაც გაგითამამდე კეთა ხო და ანუ შესაბამისად ნელ-ნელა ის მივხტიროს იო რა, ანუ მორჩა, ანუ არაფერი არ არის შეუძლებელი და ანუ მე ეს გადავლახი რახან ესე მიყურებენ მეთქი, მე შემიძლია მეთქი ჩაოლებრი, ანუ ვიცხოვრო როგორც სენის ხოლმე. შესანიშნავია. მერე რა დაამატი ამ ყველაფერს? ან ეს იგივე მე ვიცი რომ შენ ფეხბურთს თამაშობ, მაგალითად მე საერთოდ ვერ თამაშობ. აზრზე არა ვარ. ჩემ მეგობრებთან ერთად დავიწყე თამაში, ანუ მიწევდა ხოლმე დაახლოებით აი რამოდენიმე წელიწადი უბანში თამაში ვიჭებთან ერთად, მაინც ეს ოფიციალური სპორტით არ ვიყავი დაკავებული. დაახლოებით 3 წლის უკან ესეთი შემოთავაზება გამიკეთეს.
რომ ანუ თუ გინდა ფეგურთის თამაში მეთქი კი ბატონო დიდი სიამონები თქვი ჩემთვის რაღაც ასაული იყო ანუ ვერ წარმოვიდგინე ანუ ვერ აღწერ უცებ წარმოვიდგინე რაღაცები ანუ თითქოს წახვედი ხო ფიქრებში რომ მე ამალია უცებ წარმოვიდგინე და ანუ რომ მივედი თვითონ მე შოკში ვიყავი და გამიკვირდა რომ მეთქი როგორ თამაშობენ ხო რაღაცა გუნდი არსებობს სადაც შენ ოფიციალურად ჩაერთე და კი ოფიციალური გუნდია უკვე თბილისის თბილისი მაგალითად რაც კი ტურნირები იყო საქართველოსი ანუ ჩემპიონატები თასები რაც კი იყო ყველაფერი მოვიგეთ ანუ ჩვენმა გუნდმა მოიგო და წელსაც ახლა უკვე სამი ჩემპიონატი მოვიგო თბილისის თბილის აპლოდისმენტები ჭირდება ფაქტია ხო როგორც ფეხბურთის მოყვარულს და ფეხბურთელების მეგობარს რომ არ კითხო ვის გულ შემატკივრობ სოფლიო დონეზე ვილაპარაკოთ რეალს რეალს ბალეში ხო ვინ არის რეალში შენი ფეხბურთელი რონალდო რონალდო. კოტა შენ ვის გულ შემატკივარ? მე? ქუთაისის ტორპედო. ქუთაისის. კოტა მეტყობა რომ ფეხბურთან ვაფშე კავშირი არ აქვს. ხათიშერს ბიჭებო, თქვენ ახლა ფეხბურთზე ძალიან გადაერთეთ, მაგრამ იცით რომ რუსლანი მარათონშიც იღებს მონაწილეობას და ძალიან აქტიურ მონაწილეობას დარბის. ანუ რამდენი კილომეტრია? ესურვინე 11. კილოვით წეინობ ხოლმე უსპაზე ავდივარ და 3 კილომეტრ წეინობით რომ გავდივარ, თავი გმირი მგონია. ასე რომ ხელს ვიხრე შენ. ან არ მიყავს ხოლმე ფეხბურთზე ესე რაღაცა საჭოროთ ლაპარაკი და ბურთი არ გვაქვს ჩვენ ახლა აქ? აი ეგ არის რა ის რაღაც აქ ბურთი გვაქვს. კარგად თამაშობ. მე ფეხბურთი დავიწყო, სადა, სადა. და ბურთი დაიც, რაკეტებია. ვარიანტი არ არის, მე არ ვიცი ფეხბურთი. და ამდროს სტუდიას მომეცია, ეგ მრგვალინი მომეცი. ლეონის და უთრა უნდა ბურთი და მოედანი. აჰა. ვა, ბოჭო, ბოჭო. ეს ანა ხეკოტოს როგორ უნდა მოკლოს ეგ პროფესიონალს გადაეცით ბურთი? აჰა. კინა რომ წავიგე. კოტე მოდი შენც სადე. ამიდა მე თავი დამომდებ. გასწავლეთ მოდი. მე დაგნებდი. ვაი მე. თბილისის თბილისი. მაგარი. შენ სიუჟეტში ახსენე რომ წელიწად ნახევარი ქონდა დეპრესია და სახლიდან გასვლა არ გინდო და რა სიტყვა იმ ადამიანებს ვინ ზუსტად ახლა გადის აი ამ ეტაპს. მე მინდა ურჩიო ესეთი რაღაც რომ ან თავის თავში გამონახო ძალა, ის ძალა რომელიც აი პირველობას ასწავლის ან გამოვიდნენ. ნურაფრის ნუ შეეშინდებათ, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება და რაც მოუნდებათ იმის გაკეთება შეუძლიათ. თავარია მომდევნო. დავაცილოთ შეგვიძლია. ძალიან დიდი მადლობა. ვის არის რა შემაგიდე რა თავარია და ბევრი გოლები.